სამჭიროა ანთო გამომყევია წერია რა. ანუ რახან ძველი ხარო, შეგიძლიაო დაჯდეო მანქანაზეო და წახვიდეო, სადაც გაგიხარდებაო, მაგრამ მგზავრებს ვერ გაგატანთო, სამ-სამი დღით მოუწევს რომ მგზავრებსო მოლოდინიო ჩეხეთის რესპუბლიკის ციხეშიო და ჩაბარგდით ეხა და 250 ევრო ჯარიმა ვინეტის არ ქონის გამო, ანუ როგორც კი გადმოდიხარ საზღვარზე, ეგრევე უნდა აიღო ეს რა ქვია ვინეტი რა. მადლობას იმისთვის ვუხდიდი, რომ ეს რა ქვია 250 ევროს ნაცვლად 61 ევროთი დამაჯარიმა. რატო? რავი, პროსტო დავევასე, პროსტო რახანო ეს არის ვინეტი რო არ გაქვო, იმაში ჩანხარო რა. კომპიუტერშიო რა, ნუ ყველა ვარიანტში უნდა რაღაცა ჯარიმა დავწერო. ვაგრძელებთ გზას. ეხა ყველა შემდეგ ქვეყანაში უნდა იმას ვთქვათ, რა ქვია, ავიღოთ ვინეტები. თავიდან იმ კაცმა რო შემიყვანა იმაში მანქანაში, მინეტი გაქვს. მე გავიგე რომ მინეტი გაქვს და მეთქი რა მინეტი მაქვს, მეთქი მე როგორ ვკადრებ მაგას, მეთქი მე არა, მეთქი ფულს გადავიხდი მინეტი მე არა მეთქი. ხო და ამანო არაო მეო, არც შენ მეთქი ძმაო, არც შენ პირიქით მე მოგცემ ფულს, შენ არა მინეტი მეთქი და არაო მინეტი არაო ვინეტიო და აა ვინეტი მეთქი და არ შეიძლება უგვარდით 61 ევროში გამოვედით და გავაგრძელოთ გზა ეხლა.